ქუთაისში თეთრი ხიდის სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს. ამ დროისთვის ხიდზე ძველი საფარის აყრა ხორციელდება. ასევე ხდება მოაჯირების შეღებვა. ახალი საფარის დაგებასთან დაკავშირებით კი სამუშაოების შემსრულებელი აცხადებს, რომ ნაწილობრივ განთავსდება მინა იმიტირებული ქვებით. ასევე შემოწმდა ხიდის მდგრადობა. მიმდინარეობს ხიდის დასუფთავება, მიმდინარეობს იმიდან საკითხები ძველი საკითხები შორდება და დაბრუნდა მიდის მერე შეხედვა მიდის მაგის და მიდის დემონტაჟი, პოლის დემონტაჟი მიდის. ეს თვის ბოლომდე ჩვენ უნდა მოვჩეთ იმას, რა ქვია, ამ იმის გასუფთავებას უნდა მოვჩეთ და დაბრუნდა უნდა მოვჩეთ, რა შეხედვა უნდა მოვჩეთ და მერე პირველიდან დაიწყება დისკის, ისე რა ქვია, სამუშაოების დაწყება. ლისტი, ანუ ლისტი ტიპარება, ის ხიდს იატაკის მაგივრად მიდის ლისტის იატაკი და ეს დაიწყება პირველია და ახლობით ახლა პირველი ორი სამრის ხიდან. აზე შეიძლება თვის ბოლოდან დავიწყოთ, უკვე მზადდება ის ცეფშია ისა და მზადდება იმის ის რა ქვია ლისტები. დარიელ გოცირიძე განმარტავს, რომ ხვალიდან სამუშაოები აქტიურ რეჟიმში გადავა. დაემატებათ რამდენიმე ბრიგადა, რადგან სამუშაოები 22 აგვისტოს უნდა დასრულდეს. აუცილებლად უნდა დავასრულოთ, ადვილად უნდა მოვასწროთ რა. ხვალ ჯგუფებით ემატება, ისე რა ქვია, და გაშარეული ტემპით იქნება ეს და უნდა მოვასწროთ რა. ამე თუ ახლა ისტიკია და თუ ის არ იქნება რა ზევიდან რა. იმიტომ რომ მარტო ინაზე რა ქვია, წვიანა მიოჩი ვერ მუშაობ მარტო, უთოდი წვიდა მაშინიშალა ხელი და თუ იქნა მიდები მოვასწროთ მაგ. თეთრ ხიდზე სარეაბილიტაციო სამუშაოებს ყაზახური კომპანია ალმა რუს საქართველო ასრულებს. სამუშაოები 435,999 ლარი დაჯდება. მარიამ კუხიანიძე, ტელეკომპანია მეგატივისთვის.